რუსეთში მომხდარი ტრამვაის ავარიის შედეგად 6 ადამიანი დაშავდა. მობილური ტელეფონით გადაღებული კადრებიდან ჩანს, რომ ტრამვაი გაჩერებას ვერ ახერხებს. სავალგზაზე სრიალდება ავტობუსებს და მანქანებს ეჯახება და ელექტროგადამცემ ხაზებს აზიანებს. სამუხრუჭე სისტემის გათიშვის გამო ტრანსპორტის გაჩერება მხოლოდ 2 კვარტალის შემდეგ გახდა შესაძლებელი. ინციდენტის შედეგად 6 ადამიანმა სხეულის მძიმე დაზიანებები მიიღო. დაშავებულები ადგილობრივ საავადმყოფოებში გადაიყვანეს.